მოგესალმებით ყველას მეგობრებო, დაგიბრუნდით დიდი პაუზის შემდეგ. ორი კვირა ვიდეო არ გამოდიოდა, იმიტომ რომ რაღაც საქმეები გვქონდა მე და დემეს. მე ამ ვიდეოში ვიქნებით ისევე მე და დემე, მიესალმე დემ. გამარჯობათ. დღეს ვითამაშებთ ეფუთბალს. წინა ვიდეოზე ავიდა 11 ლაიქი და მადლობა ძალიან დიდი და 14 subscriber-ზე ავედით. მადლობა ძალიან დიდი. ნახვებიც ასე თუ ისე კარგი აქვს, მაგრამ გამოწერები ცოტა აქვს, ხო დემე? ხო. მაგრამ 14 subscriber-იც ცუდი არ არის. 20 subscriber-ზე უკვე special ვიდეო გამოვა. კაი, ეს არის ეფუთბალი. ამ ვიდეოზე გვინდა 6 ლაიქი და მოდი დავიწყოთ რა. 27 81 42 54 ეს არის კოდი დემე. 27. მე ვქნი თუ შენ ქნი? არა, მე შევქმენი 27 27 ჩაწერე. ორი წუთი გამოვალ და ხო, მოდი. ბიჭო, რამდენი წუთიანი ვითამაშოთ? წამოიყოს 5 წუთიანი. არა, თუ მოდი 10-იანი იყოს და 10 წუთის მერე, ანუ თუ 5 წუთიანი იყოს ორი მატჩი. კაი, მოდი 5 წუთიანი ორი მატჩი. 27. 27, 81, ანუ 8 და 1. მერე. 4 2. მერე. 5 4. მოჩა? ხო, შემო. შემოხვედი? სო. არ გეგონოთ მეგობრებო, დემე ცუდად თამაშობს, უბრალოდ ეს ეკაუნთი წაშალა, შემთხვევით წაეშალა ის ძველი ეკაუნთი, რაზეც ბევრი რამე ქონდა. და ვაიმე დაიცა არ დარედო. აუ არა, არ დარედო, კაია. აა ხო, დარედე ეხლა, ჩავრთი ისინი. ამ ძველ ეკაუნთზე ბევრი რამე ქონდა, ჩემზე უკეთესი ეკაუნთი ქონდა და არ გეჩვენოთ, რომ ცუდად თამაშობს დემე, უბრალოდ ახალი ეკაუნთია და კაი ფეხბურთელები არ ყავს რა. დემე, ეს ვიდეო უნდა ავიდეს 6 ლაიქზე, ხო? ხო. და შემდეგი ვიდეო რაზე გამოვა? Subscribe-ზე. ხო, და 15 subscriber-ზე რო ავიდეთ, ან 16-ზე, რავი, შევხედოთ. შემდეგი ვიდეო რაზე დავდოთ, ეფუთბალზე თუ ნულს ბრაულზე? მოდი დაგვიწერონ კომენტარებში, გინდა? ხო. კაი, დემე დარედე ეგრევე. დაიცა შენ ხალხს ვაჩვენებ შენს გუნდს. ბიჭო, ცუდი გუნდი არ გყავს, 2600-ზე ხარ. მე 3100-ზე. მაგრამ იმასთან შედარებით ცუდია რა. ადრე გყავდა მაგარი გუნდი. კაი, დარედე. პენალტებიც არის ექსტრა ტაიმიც, თუ ფრემო რჩება ექსტრა ტაიმი იქნება. 15 წუთიანი გამოვა ეს ვიდეო. ხო რა, 15 წუთზე ზემოთ აღარ შეიძლება რა, აღარ შეიძლება რა. რაღაცეები უნდა მერე, რომ 15 წუთიანზე ზემოთ დავიდეს და. და მე ეგრევე დარედე თორმე, ანუ ეგრევე დარედე ხოლმე, თორე ბევრი დრო მიდის და მერე შეიძლება ვიდეო წავშალოთ, ან იმიტომ რომ 15 წუთზე ზემოთ რო იქნება. აუ არა, ძალიან ცუდი პასი იყო. დავაი. ბურთით არის ეხლა საფესალი, ნეიმარ ჯუნიორი. რაუნდ 1 ნეიმარი, ედგარ დავისი, ეხლა არის ჯეკ ჯუდ ბელინგემი. რუან იმასთვის უნდა და პასი კილიან მბაპე, ლაუტარო მარტინეზის პასი და არა ვერ მივსვა. ნეიმარ ჯუნიორი, ჯუდ ბელინგემი, ედგარ დავისი, კილიან მბაპე, კილიან მბაპეს ლაუტარო მარტინეზის პასი. ო და გადავიდა. აგერ პასი ოპა და გაისწორა და არტყა. გოლი, რა გოლი, რა გოლი. კაი, დაიწყე ხელახლა ეხლა. 1-0 მე-16 წუთზე გაიტანა ამ ფეხბურთელმა. ოპა, ოპა, რა პასი, უჰუჰუ. ოპა, არა, არა, ვერ მივუსრო, ვერ მივუსრო. კოსტაკურტა, კილიან მბაპე, ლაუტარო მარტინეზის პასი კილიან მბაპეზე. არა, ვერ მიპასა და კუთხური, კუთხური. კაია ხო კუთხური დემე. რა არის? ვერ გავიგე. ქუსლით პასი ვერ ქნავი. მე რავი. დარტყმა და დონარუმამ აიღო. კაია რა დონარუმა. კილიანის მცდელობა, ჯაკ გრილიში, ლიონელ მესიზე პასი და წაართვა. ნეიმარ ჯუნიორის პასი საკაზე, საკამ ისევე ნეიმარ ჯუნიორ, საკა ისევე. ოუ, სად დაუპასა? ბიჭო, სად უპასავენ? ოუ, ჩემი კაი. სად უპასავენ კი არა, მე სად ვუპასავ თორე. ფეხბურთელების რა ბრალი. რა პასი საკაზე? არა, ვერა, ნეიმარი ვერ მიუსწრებდა ამ პასს. ვახ, ვახ, შეტევა, კონტრშეტევა, ვაიმე, ლიონელ მესი გარბის. ჯონ სტოუნსი ეწევა, მაგრამ ვერა ვერ დაეწია და დარტყმა რა პასი, ვაიმე, არ იყო დარტყმა, მაგრამ პასი რომ მიესწრო, ეს გოლი იქნებოდა. გადავიდა? აა ხო, ის არის. რა ქვია? პასი ეს რო გასულიყო, უეჭველი გოლით დამთავრდებოდა მე მგონი და აბა რა, არ გავიდა პასი. ედგარ დავისის პასი, საკაია. საკაზე პასი, მაგრამ არ გამოვიდა. ოპა, კაია, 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 ოპა რა პასი, მაგრამ ვერ გაცდა სამწუხაროდ. ოუ, რა დარტყმა, ბიჭო, რა დარტყმა, რა შეტენა დემემ. ეგრევე, დემე, გამოდი, თორე დრო მიდის. ეგრევე. მეორე ტაიმი. მეორე ტაიმი იქნება მალე, საკმაოდ მალე. მეორე ტაიმამდე გოლს ვერავინ ვერ მოვასწრებს, ხო? არა, შეიძლება, მაგრამ არა, ვერა. მე ვეღარ მოვასწრებ, შენ შეიძლება მოვასწრო. არა, ბიჭო, იმე კი მართლა კი აღარ მოვასწრო. კაი, ეგრევე დემე დარედე. ეგრევე. ან მერე, ამ ხელის მერე. ცოტა პაკი გავხსნათ და მერე უკვე დავემშვიდობოთ და მერე მეგობრებო, 11 ლაიქი რადგან მოგროვდა წინა ვიდეოზე, მეორე ვიდეოც გამოვა დღეს, ხო დემე? ხო? ვერ გავიგე. ცოტა ხმა მოიღე. ეს გოლი იყო, ხო? ვერ გავიგე, ბიჭო, არ მესმის კარგად. თორე ეს გოლი იყო, ხო? ბიჭო, არ მესმის, ხო, ცოტა გასწორე მიკროფონი. ო, ეს რა გაიტანა? ბიჭო, ცუდად ისმის შენი ხმა ცოტა. ო, ვაუ, რა პასები, რა პასები, არა ეს რომ მიცემული იყოს, ო. არა, ო, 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 დემე. ო. აი ეგრე, კაია. უ, ჩაჭრა ედგარ დავისმა, რა პასი ჯუდ ბელინგემზე მიეცი საკას, არა ბიჭო, დააგვიანა. მიეცი საკას, საკას. არა ბიჭო, საკა სად ჩამოდიხარ ძმა, რა იყო, საკუნია. რაღაც ჩემი ფეხბურთელები არ არიან ფორმაში. თუ მე ვერ ვთამაშობ, რავი, ვერ გავიგე. ოუ ჰუ. დემე, არა შეხედე. არა, ვერა, ბიჭო, ვერ მოგატყუე. ბიჭო, კინაღამ იქ გადაუშვი, იმედი საკა დაეწია რა შენ. ბიჭო, არ წავაგოთ ამ გართობაში. ო, რა პასი მიცა ხელით. ო, ნეიმარზე კაი პასი უნდა ყოფილიყო და მიდი, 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 კაი ქეცი. არა, არა, ვერ მიუსწრებს. ოპა, საღოლ, ოპა, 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 დავაი, წადი. მიიცი გვერდზე და დაარტყე. ბამ, ეგრე. გამომეშვა მეკარე. ხო, რო გამოგეშვა, ეს არ იქნებოდა წესით. აიღებდა ბურთს, ანუ გვერდზე უნდა გადამტარიყო რა, სადაც ბურთი იყო. ხელებში უნდა აიღო. ოპა, ოპა, არა ბიჭო, შენ ის იმა რატო არ მიიღავ და გამოვშვი, გამოვშვი, ვაიმე! მოატყო, არა, ჩემი კაი. მეკარე გამომყავს, მე ვბაზრობ. მეკარე არ უნდა გამოგეყვან. ვიცი ხო? მიდი ბიჭო, მიდი, მიდი, აუ, მიდი, შანსი გვაქვს, იმენა, აღარა გვაქვს. არა, შანსი გვაქვს, მაგრამ ძალიან ცოტა, იმიტომ რომ დრო იწურება, აუ, აუ, დაგვეხასა. აუ, არა და პენალტები მაგარი იქნებოდა ვაიმე. არა, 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 არ გამოხვიდე ბიჭო, რა შვე ბიჭ. აი ახლა უნდა დაგერტყდე მე. ეგრევე უნდა დაგერტყო, ახ! მიდი, წადი, წადი, წადი. მიდი. არა, რას შვები, აუ და რა. მიდი, ოპა, შანსი, შანსი, ჩემი კაი შანსი. დაარტყი! არა! გოლი, ჩემი კაი ბოლო წუთზე გავიტანე. გრძელდება, აბა რა, კაი მატჩია რა სიტყვი და მე. ეხლა უყურე მოხდება. ოპ. აბა რა, ექსტრა ტაიმი, ექსტრა ტაიმი. კაია ბიჭო. გოლი რანაირად გავიტანე. 3-3-ია. ვაიმე ბიჭო, ბოლო წუთზე შევტენე იმენ. დარედე მალე მიდი. ბიჭო, ჩემ ფეხბურთელს აქვს თვალებზე სათვალე და არ იცი რატო. დავაი, ოპა, ოპა, უჰუჰუ, არა ბიჭო. აი ეგ ეგ ედგარ დავისა აქ. მოდი აქ. აუ, ეხლა უნდა დაგერტყა. ეგ არ უნდა გექნა. მე ეს არ უნდა მეთქნა, მე მგონი. და მიდი პასი, არა, არა გამოვიდა, არ გამოვიდა. ო, ტიპი, მატაობა იცის გიჟივით აბა. დემე. ხო, ეხლა არ გამოგივიდაო. რა მალე აკეთებ პასი? ბიჭო, ხო, ანუ ეგ არის ჩემთან პლუსი, რომ მალე ვაკეთებ. ბიჭო, ეხლა მე არ გამომყავს. ეგ არის. 3-3-ია. პენალტების სუნი მცემს. ჯერ ისა კიდე ექსტრა. ხო, მაგრამ მე პენალტები მინდა მაგრა. კაი, მოდი დემეს დავინდობ და ექსტრაზე არ გავიტან. კაი, გავიტანო? თუ გინდა. რომელ კუთხეში გავუშვა ბურთი, ეგ მითხარი და სულ ეგ არის. ის კი არა, პენალტები. ჰა? პენალტები კი არა. ბიჭო, ვიცი ხო და ანუ რომელ კუთხეში დავარტყა ეხლა? ეხლა მარცხენა. მარცხენა, კაი, მარცხენაში ეხლა გავუშვებ, ნახე. აუ, ეს რო დაწეულიყო მართლა მარცხენაში გავუშვებდი. მიდი, წადი, წადი, წადი. კაი, ხო არ გინდა დაგინდობ ეხლა, არ გავიტან გოლს, რომ მერე პენალტები იყოს. ბიჭო. ბამ, აბა რა, მალე მიდი, მალე, მალე დარედე. 13 წუთია და შეიძლება ვერ მოვასწროთ ეხლა პენალტები. კაი, ეგრევე, ეგრევე, მალე, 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 მალე. <laughs> დავაი, 1 2 3, ვარტყავ, მალე, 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 მალე. ბამ, ბამ. ვარტყავ. ეხლა რო აიღოს. ბამ, აბა რა, მაინც ვაპირებდი, მაგრამ აქეთ დავატყვე. აუ, ეს პენალტები ძალიან დიდხნიანია, ბიჭო. მიდი. აქეთ. ამიღო. აბა რა, ჩემი კაი, აბა რა. ვიცოდი რომ ამიღო იმე. მეგობრებო, გაგრძელება იქნება შემდეგ ვიდეოში, დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. აი ეხლა ამ ვიდეოს მოვრჩევით და შემდეგ ვიდეოზე იქნება გაგრძელება. ეხლავე გავაკეთებ გაგრძელებას. კარგით, აბა ნახვამდის და გაგრძელება იქნება აუცილებლად..